გამარჯობათ მეგობრებო. მოგესალმებით მეგობრებო. ჩემი მეზობელი ანა გახლავთ აქ, რომ მომნიშნე რომ გალაიქეთ მეთქი. წინა ვიდეოს კროსვორდს რომ უსწრებდი და არა რომ ამოვიდა. ხო და ყველა ხუთი ვიდეო დავალაიქე და გამოვწერე კიდევაც არხი. ისედაც მქონდა არხი გამოწერილი, მაგრამ ხუთი ვიდეო დაულაქიე. თითქმის მთლიანად მაქვს თავისი ვიდეოები. და აქ რისთვის მოვედით მოკლედ? თუ ვისაც გიხარიათ რომ მივდივარ YouTube-იდან, მაშინ უნდა დაწეროთ კი. არა, ვისაც გიხარიათ რომ მივდივარ YouTube-იდან, უნდა დაწეროთ არა. არა, კი უნდა დაწეროთ, ხო, შემეშალა ბოდიში. კი უნდა დაწეროთ და თუ კის ბევრი გამოხმაურება გქონდა, მაშინ წავალ. და თუ არ გიხარიათ რომ მივდივარ, მაშინ არა უნდა თქვათ. არა უნდა დაწეროთ კომენტარებში. ხო, და თუ უფრო მეტი გამოხმაურება ქონდა არას, მაშინ დავრჩები. და ანამ დამიწერა კროსვორდში 20 და გავაკეთებ და თუ სამწუხაროდ კი ბევრი იყო, ამის გამო ვეღარ გავაკეთებ კროსვორდს. ნახვამდის. ანას ხათრით გთხოვთ. რა ვიცი, მე არ გაძალებთ რომ დაწეროთ არა, მაგრამ იმედი მაქვს არ შეგეშალებათ და ხო, უბრალოდ თქვენი აზრით დაწერეთ. ანუ ხო, თქვენი აზრით როგორ თუ გიყვართ ელენე, ან თუ გიყვართ ელენე, მაშინ კი არ დაწეროთ, ანუ დაწერეთ არა. და თუ არ გიყვართ ელენე, კი დაწერეთ რა, პრობლემა არ არის. ხო, ანუ პირიქით არის ეხლა მის მაგივრად რომ ელენე გიყვარსო, კი არა, ანა არა უნდა დაწეროთ და თუ გიყვარვართ, მაშინ კი უნდა დაწეროთ. ხო, არა, არა უნდა ფუ შეგვეშალა რა, ჩემი ტვინი ამგვარია, ბოდიშით მეგობრებო და თუ გაიგეთ. ანუ მეტი არაფერი რა, უბრალოდ თუ გიხარიათ რომ მე მივდივარ, მაშინ კი დაწერეთ და თუ არ გიხარიათ რომ მივდივარ, მაშინ არა დაწერეთ და თუ მეტი არა იქნება კომენტარებში, მაშინ მე დავრჩები და თუ მეტი კი იქნება, მაშინ წავა. არა და ხო, წავა წავა YouTube-იდან რა. მადლობა მეგობრებო რომ მოусმინეთ ამ ვიდეოს. დიდი მადლობა. კარგად. კარგად.